როდესაც ადამიანი მოულოდნელად გამოვალ მდგომარეობაში ვარდება. მაშინ აცნობიერებ, რამდენად ძვირფასია მისი სიცოცხლე და რომ მისი დროული დახმარება ვალდებულებასთან ერთად შენი პრივილეგიაც ხდება. 112-ის სამსახური სწორედ საგანგებო სიტუაციების მართვის ეფექტიანი სისტემის ჩამოყალიბების მიზნით შეიქმნა, სადაც ოპერატორი ერთადერთი დამაკავშირებელი რგოლია გადაუდებელ სიტუაციაში მყოფ მოქალაქეებსა და საგანგებო სამსახურებს შორის. ათასწლეულის გამოწვევის ფონდის მხარდაჭერით 112-მა საქართველოში პირველი სპეციალური სასწავლო პროგრამა შეიმუშავა, რაც მომავალში ოპერატორის საქმიანობის პროფესიად აღიარებისთვის წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება. აღნიშნული პროგრამა სრულიად შეესაბამება განათლების სამინისტროს მიერ დადგენილ სტანდარტებს. ოპერატორობა შეუძლია ყველას, განურჩევლად სქესისა, ასაკისა, შესაძლებლობისა და განათლებისა. 112-ში ყოველ 24 საათში 17000-მდე ზარს პასუხობენ. ყოველწლიურად კი 6 მილიონამდე ზარი შემოდის. თითოეული შეტყობინება ერთნაირად მნიშვნელოვანია. ყოველი წუთი კი ერთნაირად გადამწყვეტი. გახდი ოპერატორი. დაეხმარი ადამიანებს.